საზოგადოებრივი კავშირის დროა წარმომადგენლებმა პარლამენტის წინ აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები პრემიერ-მინისტრის მიერ აღლუმის გაუქმების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით პროტესტს გამოთქვამენ. მათი განცხადებით პრემიერის გადაწყვეტილება სრულიად დაუსაბუთებელია. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნული გადაწყვეტილება იმის გამო მიიღო, რომ მას არსურს აღლუმი მიხეილ სააკაშვილმა ჩაიბაროს. კავშირ დროას წევრები 26 მაისს სამხედრო აღლუმის ჩატარებას ითხოვენ. Თვლით რომ აუცილებლად უნდა ჩატარდეს 26 მაისს სამხედრო აღლუმი, იმიტომ რომ ეს უკვე არის ტრადიცია, არის კარგი ტრადიცია. ვფიქრობ რომ ყველა ის ადამიანი, ვინც კი არის აღლუმზე 1 მაისს ნამყოფი, მიესალმება იმ ფაქტს, რომ აღლუმი ჩატარდეს. ჩვენ აქციას ვმართავთ, რათა გავაპროტესტოთ პრემიერ-მინისტრის განცხადება აღლუმთან დაკავშირებით. რაც ჩვენი აზრით მოტივირებულია მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ რადგან პრეზიდენტი მთავარსარდალია დღეს ქვეყანაში, არ ჩაიბაროს აღლუმი.